პატრიარქმა ფაქტობრივად პოლიტიკური ამნისტია გამოაცხადა. სასულიერო პირებს შეუძლიათ თავიანთი აზრი, მათ შორის პოლიტიკური სიმპატიები ღიად დააფიქსირონ. ყველა ადამიანი თავისუფალია და მას უფლება აქვს გამოთქვას საკუთარი აზრი. ასე გამოეხმაურა თავის ქადაგებაში კათოლიკოს პატრიარქიმ სასულიერო პირების მიმართ გამოთქმულ კრიტიკას, რომლებიც პოლიტიკურ აქციებზე გამოჩნდნენ. ქართული ოცნების მიმართ კეთილგანწყობას ბევრი მათგანი ეხლაც არ მალავს. უფრო მეტიც, ისინი ფიქრობენ, რომ ქვეყნისათვის კრიტიკულ მომენტში აქტიურობა საერო პირების გარდა სასულიერო პირების მოვალეობაცა. სასულიერო პირთა პოლიტიკური სიმპატიების კრიტიკას კათოლიკოს პატრიარქის ქადაგება მოყვა. თუ რამე თქვენ საძმე თავისი აზრი გამოთქვეს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი წრებია. ისინი ისეთივე შვილებია, როგორც ჩვენ ყველანი, ღვთისა და ჩვენი სამშობლოსა. თეოლოგმა ბასილ კობახიძემ პატრიარქის ქადაგება სასულიერო პირებისთვის მიმართულ მოწოდებად გაიგო, მხარი დაუჭირონ კოალიცია ქართულ ოცნებას. კობახიძე ამბობს, რომ სასულიერო იერარქები ამბიონს პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებენ. მართლმადიდებელი სამომდელოება პატრიარქის მეთაურობით ღიად და მთლიანად მხარს უჭერს კოალიცია ქართულ ოცნებას და ამას ახორციელებს კიდევაც თავისი შესაძლებლობების მიხედვით. მე ვფიქრობ, რომ ღია მონაწილეობა პოლიტიკურ მანიფესტაციებში ეს არის ძალიან მცირე რამ. მთავარი ეს არის საეკლესიო ამბიონების პოლიტიკური პროპაგანდისთვის გამოყენება, რომლის ვიზუალური მასალა ძალიან ხელმისაწვდომი არის. დეკანოზი წარიელ სიკინჭილაშვილი არ მალავს, რომ ხარს ბიძინა ივანიშვილს უჭერს. ეს მის მანქანასაც ეტყობა. ფიქრობს, რომ ამით არც პატრიარქის ლოცვა კურთხევას არ ყვევს და არც სინოდის 5 ივლისის განჩინებას. მე ბევრჯერ მეთქვასა კიდევ მეორე. ბიძინას გვერდზე დგომა ესე რომ თქვათ არ არის სწორი. ბიძინა თვითონ მოვიდა და ჩვენ გვერდზე დაბნა. მაშინ როცა ყველაზე ძალიან უჭერდა საქართველოს. და როგორ შეიძლება ის კაცი მოვიდა ჩვენს გვერდზე დგომისათვის და ჩვენ გავიპაროთ და სადმე არ გამოუცხადეთ და არ მივიდეთ იმ ადგილზე, სადაც ის კაცი ჩვენ საშველად მოვიდა. დეკანოს დარიელთან ერთად თეოლოგების ნაწილის კრიტიკის ადრესატი მიტროპოლიტი იობია. რუისურგმისის ეპარქიის მეთაურმა ქართული ოცნების მცხეთის აქციაზე ბიძინა ივანიშვილი დალოცა. მოგვიანებით კი მრევლთან ხელისუფლების შეცვლის აუცილებლობაზე იქადაგა.